ეხლა კი იმაზე შევამოკლებ, აქტუალურად ბევრია ეს ამდენ წლის ისტორია სალაპარაკო ერთბაშად. ამიტომ მოკლედით რომ ეხლა რო გაიძახიან ეს ნაბიჭრები და ნაკალარები თუ რა ვიცი რა დავარქვა ამათ რომ რუსულია. ამათ ეს შარშანდელია ეს გარდა. თუ შარშანდელი უწდები, ანუ დიდი მშობა. მეორე საბჭოდან რო ჩამოვიდნენ და ხმის მიცემა რომ იყო იქ, ოთხმა დეპუტატმა ხმა არ მისცა. თქვენ გესმით? აი ამ ოპოზიციიდან, აგ რო იყო ვაშაძე იყო, წითლიძე იყო, ბოტკოველი და მეოთხე აზერ ვიხსენებ. გესმით? ხმა არ მისცეთ. და რატომ იცით? იმიტომ რომ აი მე რო ვიქნები, მაშინ კი ბატონო. და მე თუ არ ვიქნები, მაგის დედაც ვატრი ქვასაცუთოვიაო. აი ამ პრინციპით რო ხართ, იმ რო იყვნენ ესენი ასე გამოზრდილებია ეს ვათანძარები. გესმით? და დღეს მოტრიალდნენ აი ბავშვებს ატყვები და რუსების ის კანონს იღებულ მოდა. და რუსების საწინააღმდეგო დრო იყო კანონი მაშინ საქართველოს გაწევრიანებაზე, მაგას ხელი არ მოაწერეს. ამ ნაბიჭრებმა, ამ ვათანძარებმა. და ამათთან და თქვენ საქმე დღეს ახალგაზრდებო, ესენი გაბითურებენ დღეს თქვენ. არ ჩამოვთვლი ახლა მე დაარჩენ რა გააკეთეს რუსული საქმეები ამათმა. თავიანი მართლობის დროს. რა და რა მიხიდეს რუსებს. შორზაგვიყვანს მაგას საუბარ. რა აკვირდით აბა? საქართველოს უკრაინისა და მოლდოვის ევროინტეგრაციის და დეოკუპაციის მხარდამჭერ პროექტს ქართულმა ოპოზიციონერმა დეპუტატებმა და უკრაინის დელეგაციის წევრებმა ხელი არ მოაწერეს. მხოლოდ მოლდოველი დეპუტატების ხელმოწერები კი საკმარისი არ აღმოჩნდა. პოლიტიკოსი ცდილობს საზოგადოება ფიცით დააჯეროს, რომ არც მას და არც მის კოლეგებს პასუხისმგებლობა არ ეკისრებათ და საპარლამენტო უმრავლესობა ამ თავარი დამნაშავე. ოპოზიციის ქმედებების მიმართ უკმაყოფილება გუშინ საზოგადოების ნაწილმა აეროპორტშიც პროტესტით გამოხატა, როდესაც ქვეყანაში დაბრუნებულ დეპუტატებს მოქალაქეებს ის გარკვეულმა ჯგუფმა პირადად უთხრა, რომ მათთვის მომხდარი ქვეყნის ხალხის ტოლფასია. ძვირფასო საზოგადოება ვაგე ჩამოგზანდნენ მონები საქართველოს სუვერენიტეტს და ტერიტორიულ მთლიანობას არ აღიარებენ. რამდენად გაიყიდე? რამდენი გადაგიხადა პუტინი? სასაცილო ხარ შენ და ის სამი კიდე, რომელმაც სამშობლოს უღალატეთ, არც ხოენი რა. ევროინტეგრაციას ემხრობი? ხელი რატო არ მოაწერი? შე გამყიდველო. არაკაცო. შე არაკაცო. აი ეს არაკაცი რა. საქართველოს ქვეყნის მოღალატე არაკაცი. ხარდამჭერ რეზოლუციაზე ხელი არ მოაწერი. მონა! ქვეყანას როგორ ღალატს? სამშობლოს როგორ ყიდის მონა? აგე რუსამშობლო მონა. მონა ნომერი 2. გამოგცანდა გაიყადე. ხელი რატო არ მოაწერე? საქართველოს ხარდაჭერის რეზოლუციას ხელი როგორ არ მოაწერე? მოღალატე მონახარ, არ წვენია. საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობას არ აღიარებს. შენ ამიწაზე რა გიგი? შენ მოღალატე მონა, ამიწაზე რა გიგი? ამიწაზე რა გიგი? და ტერიტორიულ მთლიანობას არ აღიარებს. აქ რა გინდა? აქ ფეხს როგორ გკავ? შენ მონაში. შენ მონა. შენ მომავალი თავი. რუსეთში გაიპარე შენ მიწაზე. რამდენი გადაგიხადე? მონა! გაიპარე სანანდროგა. ძინიდა. ეხლა მესამე თემა. ხახადაღებული თემა, რომელიც თურმე ეს მამა აბრამის ბატკამები, ეს ნაცები, ეს ფაშისტები თავის მართლობის დროს ისეთი პატიოსნები იყვნენ, კაცი პატიოსნად დატარებდნენ არჩევნებს, რომ ნუ მოკლედ მოგენატრება არჩევნები კაც რა.
და ყველას ეს ხახადაღებული თემა არის, რომ აი კარტოფილზე გაყიდულიო. ვისგან ისავლეს ეს ამ კოცება? კარტოფილი და ზეთი და ფქვილი და რაღაცით მოწყება. ვისგან ისავლეს? ხო, ერთად იყავით, კაცო. ერთად იყავით არჩევნები და ყველგან. ხო, ასე, კოცისგან ნაცით ერთი იყავით, ხო? ისე როგორც მოხალაგეთა კავშირი იყო, თავიდან მოხალაგეთა კავშირი და ახალგაზრდა მოხალაგეთა კავშირი, რომელიც შემდეგ გარდაიქმნა, ვითო? ასე ვთქვათ, ნაციონალური პარტია და მე იმას რო აყვედრია ნაციონალები, რომ კაცო მიშამო ხომ გააკეთაო, რა გააკეთა, შუქი მოიყვანა, რა შუქი მოიყვანა, გენ დირექტორი იყო, კაცო, მიშა მოგალაგეთა კავშირის და ის რუბინიკი რო გამორთული იყო იქ თვითონ იწოდა ზეპირად. რამდენი წელიწადის გამორთული იყო რუბინიკი, შუქი რო იყო გამორთული. მერე მოვიდა და თვითონ ასია, უბრალოდ აი მე ვარ ხა ის ბაყბაყდები რო გაგანთავისუფლე წყარი რო შემოუშოვო საპარჟიროა ის. აი ესე. აი მამ ტყუილებს რო გეუნებიან და ეს რო დაიჯერეთ, ხო? ნუ რა თქმა უნდა დაიჯერეთ ხა 9 წელიწადი რო გაზომბირებს ხა ადამიანი 19 ტელევიზიით რა იქნება პრინციპში ეს გაგამტყუნოთ, მაგრამ ხა როცა სიმართლეს გეუნებიან რაღაცა ხომ უნდა შეუშო კაცო დავში, ხო? და აბა ნახოთ ხა ეს. აბა ხომ ნახო 2012 ის კადრები. ეს ხო ჩემი, ხა მონტაჟი ხო არ არის ხა ხომ? თუ დაგავიწყდა თქვენ, თუ გინდა თქვენ რომ დაავიწყოთ ვითომ ეს და ეხა მელაკუდასავით იმას თოვში თქვენს იმან აყალიბებს ვერ დაფარავთ. გესმით? აბა ნახეთ ეხა ეს. ვინ იყო ეს და საიდან მოიტანეთ? ნუ გაქვს ეგეთისა ხალხს ნუყრით ამ ახალგაზრდობას, რომ ვითომ ჩვენ ვიყავით, რაც ვიყავით და ესენი არიან თორმე ესენი რა ქვია. საქართველოს მტრები და თქვენ ხომ იყავით რა? ტრისას თქვენ რო იყავით? ვათანზარებო თქვენ. გამონები აუცილებლად გავა ტელევიზორებს. გამარჯობა, გამარჯობა. რამდენი კილო კარტოფილი იყო თქვენი პრემია? გამოჩნდებით აუცილებლად. კარგად ზანდებოდეთ, იმედია გზაში ავარიაში მოყვებით. და კვლავ მოახლოებული არჩევნები, მართველი პარტიის უცვლელი ტრადიცია, კარტოფილი, ღვინო, ხახვი და სხვადასხვა პროდუქტები, რომლითაც ქართული ოცნება ამომრჩევლის მოსყიდვას ცდილობს. ქართული ოცნებისა და ვეტერანთა საბჭოს წარმომადგენლებმა ფქვილი, ზეთი, შაქარი, კარტოფილი და ხახვი დაურიგეს. წინასწარ შედგენილი მისიის მიხედვით საარჩევნოდ ერთჯერადი დახმარება მხოლოდ იმ დევნილებზე გაიცემოდა, ვინც ქართული ოცნების აგიტატორებს ხმის მიცემას დაპირდა და საკუთარი პირადობის მოწმობაც გადასცა. ფქვილი, ხახვი, შაქარი, ზეთი და პურის ფქვილი, რომელიც გაირკვა რომ საკმარისი არ იყო ბოლოს, ყველა დევნილს არ ეკუთვნოდა. აგერ უწერია ოცნება. ეს ვინც წერდა დღეს კომისიაზე, ვინც დადიოდა? აი იმ პიროვნების სიარი. ეხლა მოდით ნახოთ, საიდან ისავლეს ამ კოცებმა ეს ყველაფერი. იმიტომ რომ ოცნება ხომ ორი პოსტულატისაგან შედგება, ერთი ოცნება, მეორე ნაცი. შეწყვილები არ არის. და იციან ტექნოლოგიები როგორ გაკეთდეს, მაგრამ ეხლა აი ეს იცით რა, ეს ფანატიზმი, რომელიც აი ეს გაბონია, ეს პირველი არხი, ეს ფორმულა და ეგენი რო აკეთებენ, ნუ რომელიც სიყალბეს ისეთნაირად წარმოგიჩენენ, თითქოს ეს პირველად გაიგონეს ამათმა. აი ეს არის. აი ეს არის ხალხო, რომ ეს როგორ ვთქვა, აი ეს ტყუილი, რომელიც აი თვითონ შენ იყავი, გუშინ ამაში გასვრილი და ამას ისე წარმოუჩენ ხა ხალხს, რომ თითქოს ესენი არიან. ყველაფერი და შენ როგორ პატიოსანი ჭიწკვა ხალი ხარ, ესე იგი мама აბრამისა ბატკანი ვიდგა მიგე, მაგრამ რატო გვაიწყდება ხალხო? რატო გვაიწყდება ეს კადრები? მე ხა პირდაპირ ამ კადრებს გთხოვთ უყუროთ ხა ოცნება მას და ნაცემას. ეს გახლავთ 2012 წელი. მორიდი დარღვევა არჩევნებამდე რამდენიმე დღით ადრე ხაშურის რაიონის სოფლებში ფქვილს არიგებენ. ამ პროცესტი პირადად ოსიაურის რამდებელი ვაჟაინჯიბაძე ტურიდებს. ადგილობრივი ხელისუფლება აცხადებს, რომ დაზარალებულებს ეხმარებიან, თუმცა რისგან დაზარალდა ეს მოსახლეობა, ამას არ განმარტავენ. და საინტერესო დეტალი, ვინც ფქვილს წაიღებს, რამდებელი მათ პირად მონაცემებს და ხელმოწერებს ადროვეს პრეზიდენტის აღნიშნულ დახმარებაში შედის 2 ტომარა ფქვილი, 3 ლიტრი ზეთი და 10 კილოგრამი შაქარი, თუმცა ამ დახმარებას ადგილობრივი გამგეობის სახელით გასცემენ. ეს არის სახელმწიფო რესურსი. გამოყენებით ეს საარჩევნოდ. პირდაპირ არც სტიქია ყოფილა, ჩვენ სოფაში არაფერი არ ყოფილა, რაზე არიგებენ შეეგითხეთ. რას ვაპარავთ? უმას რაზე ვაპარავთ? იმან მოიტანა საარჩევნო, გასაარჩევნოდ მოიტანა. საარჩევნო ზუსტად ეხლა მოიტანა. არაფერი საარჩევნო არ არის. და ეს საარჩევნო მოიტანა ეს. საარჩევნო არ არის ეს. საარჩევნო მოიტანა ეს. დახმარება არ თავრობიანა.
სააკაშვილი. ეს არის სახელმწიფო რესურსების გამოყენება წინა საარჩენოდ. 4 წელი გავიდა, ამაზე უარესი წლები ყოფილა. კაციშვილი არ მოსულა. ვინ არის? აი შეგიძლია გაარკვიოთ, პირდაპირ აბზანდეთ, არის პრეს-ცენტრი, არის შესაბამისი სამსახურები და კომპეტენტურ პასუხს მოგახსენდა. თუ ხეს არ შეგვიშით, ახლა ძალიან მადლობელი დაგჩერებით. რასთან დაკავშირებით რიგდება? რასთან დაკავშირებით რიგდება ეს კარტოფილი? აი, გიპასუხებენ, ჩვენ მოგეკითხებით. თქვენ ხართ აქ? თქვენ იცით. რასთან დაკავშირებით რიგდება ეს კარტოფილი? რიგდება არიგებენ მოსახლეობაზე. ვინ არიგებს? აი, უფროსი დაკითხეთ არ უკვე. კარტოფილს ვინ არიგებს ხალხო? ეს რასთან დაკავშირებით რიგდება და გადმოგცეს შემოსავლების სამსახურმა და რიგდება მოსახლეობა სოციალურად დაუცველ მოსახლეობაში. და კონკრეტულად ქალაქის გამგეობა არიგებს ამ კარტოფილს? მერია. მერია არიგებს? სოციალურად დაუცველებს. თქვენი სამსახური როგორ ხართ? მე წონდიდელის სახელობის ტერიტორიული ორგანოს წმუნებული ვარ. წმუნებული ხართ და მოსახლეობას ურიგებთ კარტოფილს? მოსახლეობას ურიგებთ? და რა რაოდენობის კარტოფილი რიგდება? 420 ოჯახი გამოგვივიდა და ესეთი 80000-ს ქვემოთ რომელიც არის და ვარგა თან. და რამდენს ურიგებთ? თითოთამარას. თითოთამარას ყველას? კი. პირველად მოგეთ ესეთ დახმარება? კი. მე მგონი როგორც ავადმყოფი და როგორც სოციალურად დაუცველი, ხო, სხვა მხრივ ჩვენ არაფერი არ ვიცით. აქამდე თუ მიგიღიათ? არაფერი. აი ხომ არის. დიახ. წინასწარ გითხრეს ჩამოგიარეს თუ ეხა მოგიარეს? არა, ემწუჩი დაიძახეს და ემწუჩი მოგცეს, არაფერი არა.